გადასაღებად ზუსტად 4-ჯერ 24 საათი ჰქონდათ, ფინანსები ცოტა, ენთუზიაზმი კი ძალიან ბევრი. ტრაქტორი, ასე ჰქვია გიორგი მეგრელიშვილის მოკლემეტრაჟიან ფილმს, რომელიც თაობებს შორის დაპირისპირებასა და ფასეულობებს შორის არჩევანზე დაგაფიქრებთ. Filmში მთავარ როლებს ზურა ყიფშიძე, დიმიტრი ალავიძე და ნინო ხომასურიძე ასრულებენ. მთავარი გმირი კი ეს ტრაქტორი გახლავთ, პერსონაჟი, რომელიც ბიბლიოთეკის დასანგრევად და საროსკიპოს ასაშენებლად უნდა გამოიყენონ. ეს არის აწყობილი ფილმი გიზონიშნიანიძის პაიმანი ვერაზე დოკუმენტური ნაწარმოები არის ესეთი და იქ არის ცნობილი ფრაზა, რომელიც ჩემზე ძალიან მოქმედებდა თბილისში, როდესაც ძველ სახლს ანგრევდნენ და ჩამონათვალია უბნების. აი ეს პატარა კუპლეტი ავიღე, გავასცენარე, თუ რა შეიძლება, რა ხდება, როდესაც ძველი სახლი ინგრევა, რა ასოციაცია ჩდება. ჩემ ფილმში კიდე არის საროსკიპოს აშენებენ ბიბლიოთეკის მაგივრად. ტრაქტორის შენებასთან კი ბატონო ასოცირებული მაგრამ ჩემ ფილმში ანგრევს. ფილმის პრემიერა კინოს სახლში შედგა. მონაწილეებმა, რეჟისორმა და პროდიუსერებმა სწორედ აქ მოიღარეს თავი, რა თქმა უნდა მთავარ ოთხ ბორბლა ყვითელ გმირთან ერთად. ფილმის სიუჟეტი ერთ წინადადებაში ასე ჟღერს: ანგრევენ საბავშვო ბიბლიოთეკას, მის ნაცვლად კი საროსკიპოს აშენებენ. თითოეული დაწესებულება ალბათ უფრო ზოგად ღირებულებას ასახავს, ფასეულობების ცვლილებას და მორალის კარგვას გადმოსცემს. ცოტა დროში ჩავატე, ცოტა სათქმელი, ბევრი ვერაფერი ვერ ვთქვით, მაგრამ ბევრი მნიშვნელოვანია წამოსაწევი და სათქმელი კიდე. Na ideaში ჩვენთვის ეგ იყო. Ადამიანობა თავი, რომ ყველა თაობის ურთიერთობა აუცილებელია, ყველა ერთიანად თელ ხას კონდეს ურთიერთობის საშუალებად. ფილმის გადაღებებს Music Box-ი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ დაესწრო. ზურა ყიფშიძე, სურათის მთავარი შემქმნელები და იდეის ავტორები, მოკლედ მთელი სამუშაო პროცესი ჩვენი ინტერესის სფეროში გარგახნის წინ მოხდა. პრემიერა შედარებით ვიწრო წრეში გაიმართა, გადაჭარბებული პომპეზურობის გარეშე. პრეზენტაციაზე იმ ადამიანებმა მოიღარეს თავი, რომელთაც დაბალბიუჯეტიანი პროექტის განხორციელებაში დიდი წვლილი აქვთ შეტანილი. მე თამაშობ ბიზნესმენს, არის უცხოეთში და ვერ გაერკვია რა ხდება ქვეყანაში. იმდენად აქტუალურია ჩემის აზრით, რომ ძალიან დღევანდელ დღესთან რა წეს პრობლემები არის, ძალიან აქტუალური, ძალიან ბევრ თემაში დღეს არის ეგეთ პრობლემები. ტრაქტორი გიორგი მეგრელიშვილის ახალი ნამუშევარი გახლავთ. პრეზენტაციის შემდეგ ფილმი სავარაუდოდ საფესტივალო ცხოვრებაში ჩაერთვება და იმედია ავტორებისთვის წარმატების მომდანი გახდება.